ქალაქის ცენტრალურ პარკში ხალხური რეწვისა და ნიმუშების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. ოზურგეთისა და ფოთის კოლეჯებმა სპეციალურ სტენდებზე კურსდამთავრებულთა ნიმუშების გამოფენა მოაწყვეს. მოეწყო შოთა რუსთაველის 850 წლისადმი მიძღვნილი ჩვენება. ასევე გაიმართა ნახატების კონკურსი სახელწოდებით „ერთიანი საქართველო“. წლისთავს ამითაც არის დატვირთული დღევანდელი ნამუშევრები და მადლობა განათლების სამინისტროს, მადლობა მთავრობას ამ ინიციატივისთვის, რომ რეგიონებშიც, თვითმართველ ქალაქებშიც მსგავსი ტიპის გამოფენები მოეწყო. ბულოცავს სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს. მე ვარ საზოგადოებრივი კოლეჯი ფაზის წარმომადგენელი, ვეუფლები თმის სტილისტის სპეციალობას. ჩვენ თემატიკურად, ანუ წარმოგიდგენთ მე-12 საუკუნის, ანუ ვეფხვის პალოსნის ვარცხნილობებს, ასევე მაკიაჟს. კოლეჯი კადრებს ამზადებს 4 მიმართულებით, ესა სოფლის მეურნეობა, მომსახურების სფერო, ტურიზმი და ინჟინერია. განსაკუთრებით მოთხოვნადი პროფესია არის ტურიზმის მიმართულება და დღესაც კოლეჯს წარმოდგენილი აქვს ამ მიმართულებით მისი ნაწარმი. ეს არის სასტუმრო სარესტორნო საქმის წარმოებელი, მზარეულის პროფესია, ასევე მომსახურების სფერო და სამკერავო ნაწარმის სპეციალისტის სტუდენტების ნამუშევრებია წარმოდგენილი. ბოლოს თქვენ ნახავთ კუთხეს, იცით რომ 850 წლისთავი არის ვეფხის ყაოსნის, ლევანდელ წელს აღნიშნავს მთელი საქართველო და გვაქვს წარმოდგენილი ნამუშევრები, ასევე სტუდენტების თემატურად, რომელიც ეძღვნება და ეხება და გამოხატავს ვეფხის ყაოსნის შინ არსობრივად. ჩვენ ძირითადად ვემსახურებით 4 მიმართულებას, რაც სწორედ დღეს არის ჩვენთან წარმოდგენილი. პირველი ეს არის ტურიზმის სფერო, როგორც ხედავთ, სარესტორნო საქმის წარმოებლებს წარმოდგენილი აქვთ თავიანთი ნამუშევრები, ასევე მზარეულებს, სამკერვალო ნაწარმის სპეციალისტებს, სტილისტებს. წელიწადში ვღებულობთ 500-ზე მეტ სტუდენტს ამ მიმართულებით და მთელს გურიაში ზოგადად ძალიან ცნობილია ჩვენი კოლეჯი. სასიამოვნო გარემო იყო, მოგვეწონა ძალიან აქ ყოფნა. პირველად ვარ მე პირადად ამ გამოფენაზე და სხვათა შორის ძალიან წარმატებით ჩაიარა ყველაფერმა. იქიდან გამომდინარე, რომ აქ ჩამოიარეს ადამიანებმა და ერთ-ერთმა ამ საღამოს თქვენი ღონისძიების წამყვანმა არჩია ჩემი კაბა, რომელიც ჩაიცმებს და წაიყვანს ამ საღამოს მთელს თქვენს ზეიმს.